მოდი ლოგარითმის ერთ ორ საინტერესო თვისებას შევეხოთ ამ ვიდეოში. Თავიდან დავიწყებ იმით, რომ აი თქვათ გვაქვს a, ხარისხად b და ვიცით, რომ ეს ტოლი არის c-ი. ეს სხვაგვარად როგორ შემიძლია გამოვთქვა მე ლოგარითმის ენაზე. ლოგარითმის ენაზე შემიძლია ჩავწერო ეს ასე, რომ ლოგარითმი c-ი ფუძით a ტოლია b-ს. ეს რას ამბობს ახლა? a უნდა ვიყვანო მე b ხარისხში რომ მივიღოთ c-ო, ამას მევუნება პირველი ჩანაწერი, ანუ თითქოს a და b ვიცი და ამით ვიგებ, რომ აი a ხარისხად b არის c. და აქეთ სხვანაირი ლოგიკაა. აქ არის თითქოს კითხვა დასმული, რომ რა ხარისხში ავიყვანო a, რომ მივიღოთ c. ანუ ლოგარითმი მაგას მეუბნება. ესე იგი, c ფუძით a, როცა მაქვს ლოგარითმი, ეს ნიშნავს არა ხარისხში უნდა ავიყვანო, რომ მივიღო c. და პასუხი არის, რომ b ხარისხში უნდა ავიყვანო. ეს არის და ეს. კარგი, მოდი ახლა დავწერთ ერთ თვისებას ლოგარითმის და შემდეგ მოდი კერ დავამტკიცებ, დამტკიცება სხვა ვიდეოში არის. აქ უბრალოდ რაღაც მაგალითზე განვიხილავ და შევამოწმებ რამდენად მუშაობს. თვისება არის ესეთი. ლოგარითმი a ფუძით b პლუს ლოგარითმი c ფუძით b, b გვაქვს ორივეგან დააკვირდით, ანუ ერთი და იგივე ფუძე გვჭირდება, ისე არ იმუშავებს ეს. ეს ტოლია ლოგარითმისა a ჯერ c ფუძით b. აი ესეთი თვისება გვაქვს. ესე იგი, როცა ვკრევთ ორ ლოგარითმს და ფუძები ერთნაირია, მაშინ აი ეს არგუმენტები მრავლდება ერთმანეთზე. ახლა მოდი განვიხილოთ ეს რაღაც მაგალითზე. თქვა ავიღოთ ლოგარითმი 8 ფუძით 2 და ამას დავუმატოთ ლოგარითმი 32 ფუძით 2. ამ თვისების მიხედვით ეს უნდა უდრიდეს ლოგარითმს 8/32-ისა, 8/32 რამდენია? 8/30 არის 240, 8/2 არის 16, ესე იგი 256. 256-ისა ფუძით 2. ანუ ამ თვისების მიხედვით, აი ეს უნდა იყოს წესით და რიგით. ანუ ეს ასე უნდა იყოს. შევამოწმოთ. ესე იგი, ლოგარითმი 8/2 რა არის? 2 მე რამდენი ხარისხში უნდა ავიყვანო, რომ მივიღო 8? უნდა ვიყო მესამე ხარისხში, ამიტომ 2 ხარისხად 3 რადგან უდრის 8-ს, ეს არის 3. ესე იგი, აქ მაქვს 3. ამას უმატებ რამდენს? ლოგარითმი 2, ლოგარითმი 32 ფუძით 2 რა არის? 2 რომელ ხარისხში უნდა ავიყვანო, რომ მივიღო 32? უნდა ავიყვანო მეხუთე ხარისხში. მესამე ხარისხია 8, მეოთხე 16, მეხუთეა 32. ესე იგი, ამას უმატებ თურმე 5-ს, ანუ ლოგარითმი 32 ფუძით 2 არის 5. ახლა ვნახოთ ეს რას უდრის. 256. 256 რომელ ხარისხში, და 2 რომელ ხარისხში უნდა ავიყვანო, რომ მივიღო 256. შეგვიძლია გავყვეთ, მაგრამ ზეპირად გავაკეთებ. 2 ხარისხად 5-ია 32, 2 ხარისხად 6 არის 64, 2 ხარისხად 7 არის 128 და 2 ხარისხად 8 არის 256. ესე იგი, 2 ხარისხად 8-ის ტოლი არის ეს, 2 ხარისხად 8, იგივე რაც 256 და აქედან გამომდინარე ქვემოთ უნდა იყოს 8, ანუ მერვე ხარისხში უნდა ავიყვანო 2, რომ მივიღო 256. და მართლაც 3+5 არის 256. შეიძლება ეს რაღაც მაგიურად გამოიყურება და არ მიგვირს, მაგრამ სინამდვილეში უნდა დავუკვირდეთ იმას, რომ 2 ხარისხად 3 განროლებული 2 ხარისხად 5-ზე ტოლი არის 2 ხარისხად 3+5-ის, რაც ტოლი არის 2 ხარისხად 8-ის და აი ეს ხარისხების თვისება არის ზუსტად ის, რაც საშუალებას გვაძლევს და ინტუიციასაც გვაძლევს სხვათა შორის, რომ მივხვდეთ, რომ აი ეს თვისება უნდა არსებობდეს და აქედან მტკიცდება კიდევ ზუსტად აი ამ ხარისხების თვისებიდან, რომ აი ეს თვისება ლოგარითმებს გააჩნიათ მართლაც. შეიძლება ცოტა უცნობად გამოიყურება ერთი შეხედვით, მაგრამ შეგიძლიათ დაფიქრდეთ, შეამოწმოთ თქვენ თვითონ სადღაც გამოყვანა და თუ უბრალოდ გაინტერესებთ, ნახოთ, რომ მართლა ასე არის, შეგიძლიათ სხვა ვიდეო ნახოთ, სადაც დამტკიცებული გვაქვს, რომ ლოგარითმების თვისება გამოდის ხარისხების აი ამ თვისებიდან. კარგი ბატონო, მოდი ვარ კიდევ ერთ თვისებას დავამტკიცებ, რომელიც საკმაოდ მსგავსი არის ზემოთ ნაჩვენები თვისების. თითქმის იგივეა პრინციპში, უბრალოდ მაინც დავწეროთ და გამოჩნდება რატომ არის თითქმის იგივე. ლოგარითმი a ფუძით b მინუს ლოგარითმი c ფუძით b. ანუ ზემოთ ჯამი გქონდა, აქ სხვა ვასწერ. და ეს უნდა უდრიდეს ლოგარითმს a გაყოფილი c-ზე ფუძით b. მოდი შევამოწმოთ ესეც რაღაც რიცხვებზე. მოდი ავიღოთ ლოგარითმი 1/9-ისა ფუძით 3, ამას მინუს ლოგარითმი 81-ის ფუძით 3. ახლა ეს რისი ტოლი უნდა იყოს? ამ თვისების მიხედვით ეს ტოლი უნდა იყოს ლოგარითმის 1/9, ანუ ცოტა რთული სათქმელია, მაგრამ 1/9 გაყოფილი 81-ზე ფუძით 3. აი ამის ტოლი უნდა იყოს. ახლა 1/9 გაყოფილი 81-ზე არის ისეთი გამოსახულება, რომ 1 იქნება რიცხვში და 9/81 ნიშნულში, ხო? ამიტომ ეს ცოტა რომ გავამარტივო, იქნება ლოგარითმი 1 შეფარდებული 729-სთან, იმიტომ რომ 91 ჯერ 9 არის 729, ფუძით 3. ანუ 1 ჯერ 9 არის 9 და 80 ჯერ 9 არის 729, ამიტომ კი, ეგრე. ეხლა რა უნდა ვქნათ? ისევ 10-ით შემოვაწყოთ. ლოგარითმი 1/9-ისა ფუძით 3 რა არის? 3 ხარისხად 2, ვიცი რომ არის 9. და მაშინ 3 ხარისხად -2 იქნება 1/9. ამიტომ ეს უნდა იყოს -2. ესე იგი, აქ გვაქვს -2. შემდეგ გამოვაკლებთ რას? ლოგარითმი 91-ისა ფუძით 3. ნუ ეს პირდაპირ ვიცით, ეს არის 4-ის ტოლი, ანუ 3 რომ ავიყვანო მე-4 ხარისხში, მივიღებ 91. ამიტომ -2-ს -4. ეხლა ეს უდრის -6-ს. და მოდი შევამოწმოთ ლოგარითმი 1/729-ისა ფუძით 3 არის თუ არა მართლაც -6-ის ტოლი. ეხლა ვნახოთ, ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ 3 მე უნდა ავიყვანო, 3 უნდა ავიყვანო -6 ხარისხში, რომ მივიღო 1/729. ეს არის იგივე რაც იმის თქმა, რომ 3 ხარისხად 6 ტოლი არის 729-ის. მოდი ახლა ეს შევამოწმოთ. 3 ხარისხად 6 რა არის? 3 ხარისხად 6 ტოლი არის 3 ხარისხად 3 ჯერ 3 ხარისხად 3-ის, ხო? 3 ხარისხად 3 ჯერ 3 ხარისხად 3-ის. 3 ხარისხად 3 არის 27 და ამიტომ უბრალოდ გავუმრავლოთ 27-ები ერთმანეთს და თუ მივიღეთ 729, ესე იგი ყველაფერი კარგადაა. 27 გამრავლებული 27-ზე. მოდი ნახოთ. 7 ჯერ 7 არის 59, 9-ს ვწერთ და 4-ს ვიმახსოვრებთ. 2 ჯერ 7 არის 14 პლუს 4, ეს იქნება 18, ან 4-ს დავუმატებ, ესე იგი 18. ახლა 2-ზე გამრავლოთ. 2 ჯერ 7 არის 14, 4-ს ვწერთ, ვიმახსოვრებ. 2 ჯერ 2 არის 4, იქაც 1, 5 და ნახოთ. 9, 8 პლუს 4 არის 12, 2-ს ვწერთ, ვიმახსოვრებ. 1 პლუს 5 არის 6, იქაც 1, 7, 729.